მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელი ბლოგი ეძღვნება საქართველოში არსებულ უკნიდან განათლებულ საზოგადოებას, რომელთა განმანათლებელი და მოძღვარი არის დომენიკო შმანგო, რომლებმაც ტრადიციულად ქართველი ერი დაგვადანაშაულეს სიბნელეში, გაუნათლებლობაში და უკულტურობაში იმის გამო, რომ თურმე დორტმუნდის სტადიონზე ფეხბურთის თამაშის დროს ქართველმა გულშემატკივრებმა რაცა კოკა-კოლის ბოთლი, რაღაც პირველადი მოხმარების ნივთები და ესე შემდეგ სტადიონზე დაყარეს და რომელიც თურმე თურქებს არ ჩაუდენიათ. ამიტომ ჩვენ ქართველობის უნდა გვწვენოდეს. მოდი ნახეთ ეს მოკლე ვიდეო და შემდეგ გავაგრძელებ. გუშინ დავდა ჩემს გვერდზე ვიდეო, რომელიც არის დორტმუნდის სტადიონზე გადაღებული და საშინელი ვიდეოა, სიმართლე გითხრას, შემარცხვენელი ვიდეო არის, როგორ დატოვეს იმ გულშემატკივრებმა ეს ნაგავი, სადაც ისხდნენ რა და ძალიან ტეხავს, მაგრამ ეს მხოლოდ სხვა ქვეყანაში არ ტეხავს, საქართველოს ასეთი მდგომარეობა წლებია უკვე ამაზე ვლაპარაკობ, რომ 21 საუკუნეში არ უნდა გვესწავლებოდეს ელემენტარულად აღზრდაზე მეტყველებს ეს, რომ ნაგავი ჩააგდო ნაგვის ურნაში, რამდენიმე მეტრამდე მიიტანო და ჩააგდო ნაგვის ურნაში, ხო ელემენტარული საკითხია. ხო და ეს ვიდეო რო დაიდო, ხა კომენტარებს გადავავლე თვალი რა და ხახი წერს კომენტარებში სრული სერიოზულობით, რაც ჭკუიდან მშლის სიმართლე, რომ გითხრათ, შენ რო ნორმალური ადამიანი იყო, ამ ვიდეოს არ გადაიღებდიო, წარმოგიდგენიათ. ეხა მე გაჩვენებთ ამ პატარა ნაწყვეტს, რო წარმოდგენა გქონდეთ რაზე არის ლაპარაკი. მოდი ვნახოთ ახლა ეს ნაწყვეტი. რა არის? რა არის? ხო და აი გორები ვარ. რა არის ეს აყრი რა? რა არის? გაწრია, ალბათ. ეხლა დაგანახებ თურქების ტრიბუნაზე რა არის პროსტა. ეხლა დაგანახებ. რა აი ნახე. წრია რა მე? ა თურქების ტრიბუნა. აი ხა წარმოგიდგენთ ამაზე წერა, რომ შენ რო ნორმალური ადამიანი იყო, ამ ვიდეოს არ გადაიღებდი და არ იტყოდიო. წარმოიდგინე, ამაზე წერენ ადამიანები. იმას კი არ ამბობენ, რომ ეს არის ნაკლი და საკუთარ თავში უნდა გამოვასწოროთ, რომ 21 საუკუნეა და ეს ზოგადად არ შეიძლება ადამიანს ესწავლებოდეს და ტეხავს სხვა ქვეყანაში ხარ. ჯერ ის რა იყო, წაკეთ წემატყეპა მოაწყეს იქ და სირცხვილია, ჯერ ეს ესეც ტეხავს, ყველაფერს თავი დავანებოთ, მაგრამ ასეთი ელემენტარული საკითხი, რომ ნაგავი ნაგვის ურნაში უნდა ჩააგდო, მაინც და მაინც ღორი უნდა გეძახონ, რომ გააცნობიე, რო ყველაფერს თავი დავანებოთ, ეს მეტყველებს შენს აღზრდაზე. მაგრამ რასაც აკეთებთ ამ საქართველოში, როგორი მდგომარეობაცა, რომ ნაბიჯს ვერ გადადგამ, რომ არ ენახო დანაგავებული ქუჩები განსაკუთრებით თბილისის გარეთ, იგივეს აკეთებთ რა სხვაგანაც რა და რა ევროპა, ევროპა ხახო, რა ევროპაზე ლაპარაკობთ საერთოდ? ასეთი ღირებულები სად ევროპაში შედიხარ? საკუთარი სახლის წინ ვერ გისწავლე, რომ ნაგავი არ უნდა დააგდო და სადაც შენ საქართველოს გულშემატკივრობ, რო ტეხავს დროშებს, რო ყრიძირს, იმდე ნი ვერ გაგიგია რა ევროპაზია საერთოდ, რა ქვეყნის ამშენებლები თქვენ ხართ, ელემენტარული სისუფთავე ვერ გისწავლიათ. სირცხვილია რა ელემენტარულად რა და ის კი არ უნდა იძახო, ეს ვიდეო არ უნდა გადაიღო. პირიქით ის უნდა თქვა, რომ ნაკლი აღმოვაჩინე და გამოვასწორო საკუთარ თავში. რატო ხართ ასეთი ოპიუმში მყოფი ხალხი? ვერ ვიგებ, რომ სადღეგრძელოებია რა თქვენი ცხოვრება, სადღეგრძელოში წაიგდებ ენას, საათობით რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ და თავს იწონებ ამ თრობაში და ამ დროს რეალობაში ვინც ხართ. ამ ვიდეოში კარგად გამოჩნდა გესმის, ხო ტეხავს და რო ტეხავს უნდა გამოასწორო და აღარ უნდა დაყარო გესმის არც საკუთარ ქვეყანაში, არც სხვაგან, თორე თვალი კი არ უნდა დახუჭო, როგორც წერთ ამ კომენტარებში, შე რო კარგი ადამიანი იყო, ამ ვიდეოს არ გადაიღებდი. ზუსტადაც უნდა გადაიღო და ზუსტადაც უნდა აჩვენო და ზუსტადაც უნდა გურწყვენოდეს ჩვენი ნაკლის და ესაა ზუსტად განვითარება. აბა რა გონიათ, სადღეგრძელოში რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ, ზახილი არის ღირებულება და ეს არის განვითარება გონია თქვენ? ტეხავს და სირცხვილია და ამას ღორის ზახილი არ უნდა სჭირდებოდეს რა. სინამდვილეში კი რასაც უკულტურობა, უზრდელობა და არაცივილიზირებულობა ქვია, თანაც სოფლიო მასშტაბით იმ დღეს თურქეთის ნაკრების გულშემატკივრებმა ჩაიდინეს. მათ საქართველოს ჰიმნის ფონზე ოსმენის და დუმილის ნაცვლად ფშვიტინი და შეურაცხყოფელი ჟესტიკულაციები გამოხატეს. ეს ფაქტი საქართველოს ნაკრების მწვრთნელმა ვილი სანიოლმა თავის ინტერვიუში აღნიშნა, რომელმაც განაცხადა, რომ მას ძალიან უყვარს თურქეთი და თურქი ხალხი და გაკვირვებულია, რატომ მოიცნენ ისინი ასე საქართველოს ჰიმნის მიმართებაში, როდესაც ქართველებს მსგავსი არაფერი უკადრებიათ
როდესაც ტრიბუნებზე თურქული ჰიმნი ისმოდა. მაგრამ ტრადიციულად ასეთი ამბები ჩვენს უკნიდან განათლებულ საზოგადოების ლიდერებს არ გაუგიათ, ვერ შეუმჩნევიათ, არ დაუნახიათ. აქედან გამომდინარე, დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ და თქვენ თვითონ გააკეთეთ დასკვნები. ამ საკითხთან დაკავშირებული პუბლიკაცია, რომელიც იქნა თურქულ პრესაში გავრცელებული. თქვენ გექნებათ შესაძლებლობა საკმაოდ ბევრი თურქის კომენტარი წაიკითხოთ და იხილოთ. სამწუხაროდ თარგმანი ხელოვნური ინტელექტის საშუალებით მოახდინე, რომელშიც ქართული ენა ნაკლებად განვითარებული არის და ბნელი რუსული ენა გამოვიყენე. ამიტომ დაინტერესებულ პირებს შემიძლიათ ეგრეთ წოდებული ლინკი კომენტარებში დაგიტოვოთ, თავად შეგრძანდეთ და უკეთესი თარგმანი თქვენ მოახდინოთ ამ ყველაფრის. მაგრამ ნახეთ, თურქული საზოგადოება, თურქი ხალხი, უბრალო თურქი ადამიანები როგორ ეხმაურებიან ამ ფაქტს და რა შეფასებას უკეთებენ თურქი გულშემატკივარის 10,000-ობით თურქი გულშემატკივარის საქციელს და რა პარალელებს ავლებენ საკუთარ საზოგადოებაში. დასკვნები თქვენთვის მომინდა. ხოლო რაც შეეხება დომენიკო შმანგოს, არ შემიძლია გულმხურვალე მოკითხვა არ გადავცე ჰოლანდიაში ყოფი ჩემ მეგობრებისგან, სასტუმრო გრანდ ოტელის თანამშრომლებისგან, რომლებმაც სულ რამოდენიმე კვირის წინ დომენიკო შმანგო შეამჩნიეს ამსტერდამის ქუჩებში. ქართულად, ჯიგრულად, ლუძზე დაპატიჟეს, მაგრამ დომენიკო შმანგომ რო აკრიბა და გაიქცა, ასე რომ ვთქვათ, მოცოცხა. ალბათ სოფლიო რეკორდი დაამყარა ქართველების დანახვაზე. მოკლედ, შმანგო, მოკითხვა შენ ამ ხალხიდან. იმედია, ადრე თუ გვიან კიდე სადმე გადაიყრები რომელიმე ჩემს მეგობარს.
ვინც იხილეთ ჩემს მიერ წარმოდგენილი მასალა, ალბათ დამეთანხმებით იმაში, რომ შეგნებული და შეუგნებელი ყველა ერშია და ყველგანა. შეუძლებელია სიმპათია არ გაგიჩნდეს იმ ადამიანების მიმართ, რომლებმაც ღიად და ალალად დაგმეს თავიანთი თანამემამულეების მართლაც და უღირსი საქციელი. და მათ შერწყვეთ, რომ 10,000-ობით თურქი გულშემატკივარი ასეთი უიცი აღმოჩნდა. ბოლოს კი ერთ რაღაცას დავამატებთ. ქართველებს გვაქვს ასეთი გამოთქმა: კაცი იყავ კაცური და სადაც გინდა იქ ილოცეო. ცუდი, კარგი, შეგნებული, შეუგნებელი, გმირი, ლაჩარი ყველა ერშია. ამას ეროვნება არ გააჩნია. უბრალოდ საქართველოში ძალიან მოჭარბებული არის ის საზოგადოების ის ჯგუფი, რომლებიც უცხო თესლის ნაყოფები არიან, რომლებმაც საკუთარ წარმოშობას უღალატეს, ქართული გვარები მიიღეს, სინამდვილეში კი გენეტიკით უცხო თესლის ნაყოფები დარჩნენ, დღეს გამოდიან და ეძახიან, თუ რა ცუდები ვართ ქართველი. ასეთი ადამიანები უამრავია, მათ შორის დომენიკო შმანგო. და ბოლოს, ვიდეო დამონტაჟებული მქონდა უბრალოდ როდესაც დომენიკო შმანგოს გვერდზე შევიხედი, სადაც მას ასეთი პოსტი ჰქონდა გაზიარებული ყველასთვის ცნობილ არჩეიჯო ალეგოს მიერ. ელისაშვილზე მაქვს საუბარი, ორი ომის ვეტერანი რო არის რუსეთის წინააღმდეგ, რომელიც ჩვენ ქართველ გულშემატკივრებს საქციელს უწონებდა. გენაცვალეთ ხელებშიო, მეომრების ქვეყნის ავტორია, უბრალო არ გეგონოთ არჩეიჯო ალეგო. რაზეც დომენიკო შმანგოს წვავე რეაქცია ჰქონდა: შენ ბიჭო შიქო არა გაქვს, სიტყვა ხო არ შეგაშველა. მოკლედ, ერთი შეწვი მეორე მოხარში, კაცი შირები. მაგრამ აი ამ ბიჭებს მე მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ მიუხედავად იმისა 10,000-ობით ალყა შემორტყმო თურქ გულშემატკივარში და ვინც იცის თურქი გულშემატკივარი რასაც წარმოადგენს, მიხვდება თუ რა ვაშკაცობასთან არის საქმე. ვაშკაცურად კაცურად იჩქუბა და თავი არავისთვის დაუხრია. გენაცვალით, შეგრჩათ მარჯვენი. დიდი მადლობა ყველა ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ.